თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის განსაკუთრებული სტუმარი ამ სტატუსით საქართველოში ცნობილი სერბი მწერლის მილორად პავიჩის მეუღლე იმყოფება, თუმცა ეს არ არის იასმინა მიხაილოვიჩის ფესტივალზე მოწვევის მთავარი მიზეზი. ის პავიჩის რომანებსა და საკუთარ წიგნს ქართველ მწერლებს პირადად წარუდგენს. მილორად პავიჩი თავის წიგნებში უფრო ხშირად ხვდებოდა სიყვარულს ვიდრე ცხოვრებაში. თუ სათვალავში არ ჩავაგდებთ ერთ გამონაკლისს, რომელიც ავტორის სიტყვებით, როცა კი ეძინა ღამე მუდამ ტკბილად ეკვროდა ორსავე ლოყაზე. ეს ის ქალია გამონაკლისი. ყველაზე ცნობილი სერბი მწერლის ძოლი იასმინა მიხაილოვიჩი. ჩვენი თანაცხოვრების ყოველი დღე პატარა დღესასწაული იყო. განა ყველაფერი კარგად იყო სულ და ყოველთვის ბედნიერები კი არ ვიყავით. არა, ეს იყო ბრძოლა ერთმანეთთან, ბნება სიძულვილით, სიყვარულით, სექსით და გრძნობებით და ეს ყველაფერი მაინც დღესასწაულს გავდა. პავიჩის შემოქმედების მემკვიდრე საქართველოში საკუთარი წიგნის პრეზენტაციისთვის ჩამოვიდა. ხაზართა ზღვის ნაპირებზე ერთობლივი წიგნია. ჩემი წიგნი არის მოგზაურობაზე აზერბაიჯანში. იქ 2 წლის წინ ვიმოგზაურე და კასპიის ზღვა ვნახე, რომელსაც ადრე ხაზართა ზღვა ერქვა. ბედნიერი ვარ, რომ ჩემს წიგნს მილორადის ახალ თარგმნილ რომანებთან ერთად წარვადგენ საქართველოში. მე აქ მარტო არ ვარ, იცოდეთ, მილორადი 5 წლის წინ გარდაიცვალა, მაგრამ ახლა საქართველოში და ყოველთვის ყველგან ის ჩემთან ერთად არის. ეს იყო ლეგენდარული წყვილი, რომლის შესახებ ძალიან ბევრი საუბრობს და ძალიან საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, მისი წიგნის გამოცემა იასმინა მიხაილოვიჩის, რომელიც არის რაღაცნაირად სამოგზაურო თემაც და არის 2 ადამიანის სასიყვარულო ურთიერთობის შესახებ. თვითონაც ამბობს, რომ ეს არის წიგნის სიყვარულზე, 2 მწერლის, 2 შემოქმედის სიყვარულზე და ძალიან საინტერესო ტყვება შიდა სამზარეულოს, კინკლაობებს, ლიტერატურულ მეტოქეობას, რას ნიშნავს 2 შემოქმედი იყოს ერთ ჭერქვეშ. მილორად პავიჩი, როგორც უმკითხველო მწერალი, საკუთარ ქვეყანაშიც კი ნაკლებად ცნობილი იყო. 1984 წელს მის ხაზარულ სიტყვის კონას 21 საუკუნის რომანი უწოდეს. საფრანგეთისა და ესპანეთის კრიტიკოსებმა 21 საუკუნის პირველ მწერლად დაასახელეს, თუმცა ჯერ ისევ 1900-იანები იყო. ანუ დრო, როცა არა ბრალი და დანაშაული, არამედ უდანაშაულობა უნდა ემტკიცებინა. სერბი ავტორის მანერა ყველასგან განსხვავებული და ყოველჯერზე განსხვავებული იყო. თუ კარგი გარბანი გაქვთ, შეგიძლიათ ძალიან შორი ნახტომი გააკეთოთ. დრო, რომელსაც თქვენი პოვით ჩემ წიგნებში, შეიძლება განხილული იყოს როგორც საგანგებო წინასწარ მომზადებული საძირკველი თანამედროვე არქიტექტურაში, რასაც შეუძლია ნაგებობა ძალიან დიდხანს დაიჭიროს. ეს დრო საშუალებას გაძლევთ ჩასვლეთ ბევრს და ძალიან დიდი ნახტომი გააკეთოთ. პავის ჯეროდა, რომ რომანი იგივე სახელმწიფო იყო, თავისი მოსახლეობით, საზღვრებითა და ვალუტით. ამ თვალსაზრისით გამომცემლობა ინტელექტი დღეს პატარა იმპერიას დაემსგავსა. სტელაჟზე მილორად პავიჩის 6 ახალგამოცემული რომანით. უნიკალური ეგზემპლარი, რომელიც მე ვთარგმნე, არის დეტექტივი რომანი 100 სხვადასხვა დასასრულით. და თავად პავიჩი წერდა ამ წიგნის შესახებ, რომ ყველა მკითხველს ერგება სწორედ ის დასასრული, რომელსაც ის იმსახურებს. აუცილებელია, რომ ქართველმა მკითხველმა იცოდეს მის შესახებ, იცოდეს მისი რომანები, ის განსაკუთრებული და იდუმალი სამყარო, რაც მილორად პავიჩმა შექმნა. იასმინა მიხაილოვიჩი პავიჩის რომანებსა და საკუთარ წიგნს ქართველ მკითხველებს პირადად წარუდგენს. ის თბილისის წიგნის ფესტივალის საპატიო სტუმარია.